დღეს ჩვენ ვართ სასტუმროების ლიგაზე. ხო, ესეთი უცნაური რაღაცა არის. სასტუმროებმა გადაწყვიტეს, რომ მოდი ფეხბურთი ვითამაშოთო და ფინალია რედისონი შერატონი, დერბი რა. წამო ხალხს ველაპარაკოთ. რა სასტუმროების ფეხბურთი? საიდან მოიტანეს? რატომ მოიტანეს? ნუ მიღებ. და ასე შემდეგ. წამო ერთ გავიაროთ. ემოციური მომენტია ფეხბურთელებს უნდათ გასაუბრება ფანებთან. ეს გოგონა ნახე. მომზადებული მოვიდა. უკაცრავად, თქვენი ვინ თამაშობს? ძმა, 7 ნომერი. რომელი ეს არის შენი ტყუპის ცალი? ვაიმე გავს ხო? ეს ბიჭია, ვაიმე თვალები გაქვთ ერთ ზუსტად. ღმერთო! შეხედე გოგო, ერთნაირი თვალები აქვთ. რა სიმპათიური ბიჭია? არა, მაგრა გავს, გეუბნები. ახალგაზრდა ბიჭი რა გამელო.